ამ დროს მოვიდა ეს რაღაცნაირი რეჟიმი, როცა ციხე უკვე დაეხო და იზრდებოდა საქმეები, რამ 25 კაცი არის, 24 კაცი არის საქმეში, ვიყავით 120 კაცი, 130 კაცი, 140 კაცი. 2000 ამის შემდეგ 2005 წლის 20 აპრილს გამარსამდე წელს და გადმოვიყვანეს ქსნის დაწესებულებაში. ამ დროს 2005 წელს უკვე მოდის ბაჩუ ახალაია და იწყება აქედან ეს ყველაფერი. მე გადავყვართ ქუთაისის ციხე, რომ მაშინ ახალი გახსნილი იყო, გადაგვიყვანეს რამოდენიმე პატიმარი, იქ პირადად შეხვდა ბაჩუ ახალაია, თავის სპეცნაზი იყო, რა ვიცი, მასკებით იყვნენ და პირადად შეხვდა ბაჩუ ახალაია და მეკითხება რაზე ზეხავდა, და მეც ვუთხარი, ჩემი ეცხედო და რატომ მოკალიო და უმოწყალოდ ვცემდა. ცემა რატომ მოკალია და მე ვუთხარი არ ჩამიდენია, თქვა იქ, რავი, როგორ ახსენე ეს არ შემიძლია რა.